აფაქტი. ეს არის თქვია, ამაზის ოპონირება ეს არის თქვი. ხანდახან რა თქმა უნდა მარცხები არიან ახალგაზრდები ვინც ბოლორიქში დგან, რომ პარლამენტის ყოფილი ხუთას ძალიან პრესტიჟული ახალგაზრდა. დიახაც ძალიან პრესტიჟული. მაგრამ დავუწყოთ ვინ ვარ თბილისელი, ვინ ზუგდიდელი, ვინ სამტრედიელი, ვინ ქუთაისელი, ერთ დავუწყოთ. ჩვენ მოყოლა საქართველოს შულები და შევხედოთ საკითხს. აი ბატონო, როგორიც ვთქვა, შევხედოთ საკითხს. არა ერთ ქალაქის გადმოსახედიდან, აი ბატონო, თქვენ აღარ ერთ ქალაქის გადმოსახედიდან არ შევხედოთ. ჩვენი სამშობლოს გადმოსახედიდან შევხედოთ საკითხს. და როცა ჩვენი სამშობლოს გადმოსახედიდან თავაზობთ საკითხს, მიაზრე